会从他吧。Ну, тулидидам имачтан, ром савошу бага баги ар унда қопилиқо рагат стандартули, унда қопилиқо упро ламази, унда қопилиқо упро суханайри. Хшират сағамовит мовдивар холме, та сағамовит вакетеп хам овелдес, ром меоре дрес, уко бавшовистус, да арам арту бавшовистус, арамет, чеми танам шомули бистусат, шомули бистусат, сюрпризати осес. Гавакетет есети ერთი არაჩვეულებრივი აქტივობა შევედი ჯგუფში და უთხარი ბავშვებს, რა ბავშვებო, ჩვენ საბავშვო ბაგაბაღის კედლები თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, ანუ როგორი ფერის უნდა იყოს. და გვყავდა ჩვენ ესეთი არაჩვეულებრივი აღსაზრდელი თათია და მისი ნახატი იყო ყველაზე საუკეთესო ნახატი, რომ მან აბსოლუტურად სხვადასხვა ფერში დახატა. Да, ну фактурат დღესდღეობით თუ არის ეს ჩვენი კედლები სხვადასხვა ფერში მოხატული, ეს არის არაჩვეულებრივი იდეა, რომელიც მოგვაწოდა თათიამ იმ პერიოდში. ზოგადად ჩემი მიდგომა არის, რომ ბავშვმა არ უნდა შეიგრძნოს, რომ ჩვენ ვართ მასწავლებლები, ან დავუშვათ ვართ მათგან განსხვავებული უფროსები, ხო? ბავშვმა უნდა შეიგრძნოს, რომ ჩვენ ვართ მათი თანატოლები. Та танатолур уртиертобаში ის ყოველთვის დამყოლი არის. აქედან გამომდინარე, რომ მე ვცდილობ, რომ მათთვის ვიყო, რა თქმა უნდა, მაგალითი, ვაჩვენო რა არის კარგი და რა არის ცუდი და თუ დაუშვათ სიტყვაზე თქვათ ბავშვს არა აქვს სურვილი ჩაერთოს ამ თუ მაგტობაში, ეს არის ამ შემთხვევაში ჩვენი დანაშაული. აქედან გამომდინარე, ჩემი მიდგომა არის, რომ მოდი ვიყოთ ბავშვები რაღაც გარკვეული პერიოდი. ბავშვებმა უნდა იცოდეს ერთმანეთის პატივისცემა, რომ ერთმანეთს უნდა მოეპყრონ აუცილებლად პატივისცემით და არ მიაყენონ ზიანი. რა თქმა უნდა, კვების პერიოდში, როდესაც ისინი მიირთმევენ, თუ როგორ უნდა მიირთვან ესა თუ ის საკვები და საერთოდ ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე ბავშვებს უყვართ ხმაური. რა თქმა უნდა, სრული თავისუფლება აქვთ ხმაურის თვალსაზრისით, მაგრამ კვების პერიოდში, მეცადინეობის პერიოდში, თუნდაც აი რაღაც აქტივობის პერიოდში უნდა დავიცვათ დისციპლინა, უნდა დავიცვათ სიწყნარე და აქედან გამომდინარე ისინი ემორჩილებიან ყველა ჩვენს რეკომენდაციებს. ხშირ შემთხვევაში აქვთ თავისუფალი თამაში, თავისუფლება და აი სრული თავისუფლებაში აი სრული ქაოსი არის, მაგრამ ესეც საჭირო არის, რომ ბავშვმა თავისი ენერგია დახარჯოს, რაღაცნაირად დაიცალოს და ისევ შემდეგ შეუდგებით ხოლმე მეცადინეობას და ამ მეცადინეობა გამომდინარე ხშირ შემთხვევაში უკავს ხოლმე იდეალური შემთხვევა, იდეალური სიტუაცია. უკვე დღის განმავლობაში მათ წინასწარ იციან, რომ ჩვენ გვაქვს დავუშვათ ხატვა, შესვენება, მეცადინეობა, სადილი და ანუ ფაქტურად დღის განმავლობაში ისე გადის დრო, რომ ხანდახან ვერც მეგებულობ რომ დავხედავ საათზე, მე 6 საათი მოვიდა, როგორ ესე უწევ და ანუ ბავშვებსაც ხანდახან არის შემთხვევა, რომ არ უნდა წასვლა ხოლმე, იმიტომ რაღაც აქტივობას როცა ვაკეთებ, აი ბოლომდე გვინდა რომ მივიყვანოთ. აი თუნდაც აქ არის გემების და მთელი ჩვენი შემოქმედება, რომელსაც ფაქტურად აქტივობებში ვაკეთებთ ხოლმე ბავშვებთან ერთად. შოვლები ფაქტურად ჩართული არის ჩემთან, აკვირდებიან კვების რეჟიმს, ვაძლევთ რეკომენდაციებს, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში არის ისეთი შემთხვევები, როდესაც მშობელი აკეთებს ისეთ რაღაცას, რომელიც არანაირ არ მოდის ჩვენთან კავშირში. აი თუნდაც დილით მოყავთ ბავშვები, აქვთ ბავშვებს ეს სასუსნოები, რასაც ვქვია ტკბილეული, შოკოლადები, კონფეტები, ეს ჩემთვის ყოველთვის მიუღებელი არის, იმიტომ ამ შემთხვევაში ჩვენ ვაზიანებთ ბავშვებს და სხვათაშორის ამ ჩემს რეკომენდაციას ითვალისწინებენ ხოლმე. მე ვთვლი და მიმაჩნია, რომ ჩვენ საბავშვო ბაგაბაღებიც ორიენტირებული უნდა იყოს აი ფართო გასვლით არეალში. ეს ნიშნავს იმას, რომ რატომ არ შეიძლება რომ ყავდეს პატარ-პატარა ცხოველები ეზოში, შეიძლება სულაც აი სამეურნეო იარაღებიც, ანუ ნელ-ნელა რომ შევასწავლოთ ამ ბავშვებს, გარეაქტიურად თუნდაც მიწასთან შეხება უფრო ფართო თვალსაზრისით. გვაქვს ჩვენ ესეთი შემთხვევა, რომ აი ეზოში როდესაც ჩავიყვანთ ბავშვებს ხოლმე, არის ჭიანჭველა ან რაღაც დავშოთ კალიას დაინახავენ და რატომღაც აი ბავშვებს უფრო აქვთ მიზანი რომ მოკლან, გაანადგურონ, უფრო აი მოკლად ან რაღაც ესე ფეხი დავობიჭოთ. ამ შემთხვევაში ვთვლი რომ არა, პირიქით, რატო შეიძლება რომ მოკლად, რატო შეიძლება რომ გავანადგურთ, როცა შეიძლება ისიც კალია, ისიც დავშოთ ჭიანჭველა, მასაც სიცოცხლე უნდა. ამას ჩვენ ვასწავლეთ. ეს შემთხვევაში არის რომ როდესაც უკვე ეზოში ჩავდივართ, დავინახეთ იყო წინა ზაფხულს ესეთი შემთხვევა რომ კედელზე დაწოცავდა ხვლიკი.
Ну, вообще, мы радком да мортес квирли, хлики, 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 но мин ведь то утхарис არის ჩაოლებრივი ცხოველი, ხელიც მოკიდა, არანაირი პრობლემა არ იყო, მოვეფერე, ხელზე გადმოიყვანე და გაუკვირდათ. Მაგრამ მის შემდეგ უკვე მათი დამოკიდებულება თუნდაც ხლიკის, თუნდაც კალიას და ასე შემდეგ, იმ წინ ცხოველებია. Упро дадебити гахта, витре уарყოფიტი. Мен წამსდამ ჯეროს, რომ ესე უნდა გაიზარდოს ბავშვი. Თუ ჩვენ ვეტყვით, რომ ის უნდა გავანადგუროთ, ან უნდა მოკლათ, ან საშიშია, მას უკვე რა თქმა უნდა გაუნთავდება ინსტინქტი ის, რომ მომავალში გაანადგურებს და მოკლავს. Ეს არ არის მშობლებსაც რო ვეუნები, აი არის ხომ ერთ შემთხვევაში, რომ აი ზოში რო ძაღლი მიდის, აი ერთ შემთხვევაში მშობელი აძლევს. Магалиц, რომ ეს чудия, ხელი არ მოკიდო და ბავშვი უკვე უნვითარდება, აშინებს. Ано а შეიძლება რომ შიში ჩაუნერგოთ, რაღაცნაირად შეიძლება რომ ნენელა ეტაპობრივად მიუჭოთ ესე ინც ცხოველებია. არ იმიტომ ხშირი არის შემთხვევა, როდესაც ვისმენთ ტელევიზიით ან დავუშვათ თუნდაც პრესიდან ან საინფორმაციო არხებიდან რომ აი დავუშვათ ბავშვმა კატას დავუშვათ დაუშავეს ან ძაღლი რაღაცნაირად სცემეს ან გადმოაგდეს. ეს ისევ და ისევ ჩვენი საზოგადოების ბრალი არის, როგორ აღვზრდით და როგორ მივაწოდებთ ინფორმაციას ცხოველების თუნდაც პრემიების მიმართ. ერთი რაც მაქვს მიზნად გავამხელ ამ საიდუმლოს ეს არის ცოცხალი ეფექტები, ანუ რას ნიშნავს ეს ცოცხალი ეფექტები? აი ბუნებრივი ჩანჩქერის გაკეთება, სადაც აი წყალი ბუნებრივად გადმოდის, ან პატარა მინი ბასეინი, ანუ აუზის გაკეთება, სადაც თევზები დაცურავენ. ანუ ეს უნდა იყოს ყოველივე საბავშვო ბაღში და არ უნდა იყოს რაღაც აი ესეთ ცივად გაკეთებული, ანუ უმოქმედოდ. თუ შემოქმედება ჩვენ არ გვაქვს, დავრჩებით ისევ იმ ერთ დონეზე, ამიტომ როგორც სამყარო ვითარდება, ისე ჩვენც ვითარდებოდეთ.